რადიო უცნობი და ტელეკომპანია მაესტრო წარმოგიდგენთ. მოგესალმებით, რადიო უცნობი და ტელეკომპანია მაესტრო წარმოგიდგენთ ერთობლივ პროექტ სუბიექტური აზრი, როგორც მოგეხსენებათ, ყოველ სამუშაო დღეს ზუსტად 7 საათზე თქვენ გაქვთ საშუალება ჩვენს მიერ დასმულ კითხვებზე მოისმინოთ ჩვენი რესპონდენტის სუბიექტური აზრი, რასაკურველია გადაცემა სუბიექტურ აზრს, მე და შალვა რამიშვილი წარმოგიდგენთ. მეუბნებით გამარჯობა ძვირფას ტელემაყურებელს და გეუბნებით გამარჯობა ჩვენ. ძალიან ხარ კარგად, მაგრამ პოლიტიკურად არ ცხელა. პოლიტიკურად ცხელოდა და ნელა პარტიების ბრალია რომ ტემპერატურა იკლებს. ვისი რომელი პარტიის? ყველას, თითქმის ყველას. ნუ ბუჯაინზე გარკვეულწილად დისკრედიტირებულია ჩემი აზრით. მოსახლეობის საკმაოდ დიდ ნაწილში. ეს რატო არ უთხარი გუშინ ქავატონიას? მეტი რა გავნა მეთქვა რა ჩვენ. არა, ეს არ გითქვამს რომ იგი დისკრედიტირებულია. მე მას უთხარი რომ იქნება არ გჯერა თქვენი მეთქი რა. ხო, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს. აი ეს პირდაპირ მიმეხავა? არა, მეჭი რა არის, შენ არ გიჭერს რომ პირდაპირ მიახავ რესპონდენტებს. პირდაპირ თქვათ რომ იმ აქციამ რაც პირიქით ქაბოტონინო ჩვენ გვარწმუნებდა რომ მე არც ერთი მომიტინგის მშობლისგან, არც თავად მომიტინგებისგან კრიტიკა არ მომისმენია ჩემს სამართლით. მე მომისმენია ბურჟუაზიის კრიტიკა ძალიან ბევრი იმ ადამიანებს რომელსაც მიშისტა. ეს მე უთხარი, შენ არ გითქოს. მიშისტა, ნუ შენ მე მჯობი ხარ ზოგადად, როგორც ასე. მაგრამ მე პირდაპირ მიხლაში, ხომხედავაში გადამასწარ. ვერა, ვერა. კარგი. თუმცა გეგდრები რას და თუმცა მე იმის თქმა მინდა რომ გარკვეულ ნაწილში მართლა არის კარგი არ ვიხმარ ამ სიტყვას მკაცრ განსაზღვრებას, მაგრამ უნდობლობა არის ბურჯანაძისადმი და სხვა პარტიებმაც ვერ მოახერხეს რუიანმა მაგალითად ვერანაირად ვერ მოახერხეს მისთვის მათთვის ნოყიერ ნიადაგზე რაიმე აქტივობის წამოწყება. და შესაძლოა ხო, რამდენად შეიძლება იმ შემთხვევაში თუ კოთ რვიანის მცდელობა რომ გაუნჯობეს და საარჩევნო გარემო არ შესრულდეს, აი ამ პოლიტიკური პარტიების დისკრედიტაციაც მოხდეს. დისკრედიტაცია. იმიტომ რომ ისინი დღეს აიმედებენ საზოგადოებას რომ სწორედ არის შესაძლებელი რომ გაუნჯობეს და საარჩევნო გარემო და ჩატარდეს დემოკრატიული და გამჭვირვალე არჩევნები და ჩვენ ამას მივახცევთ. უსვავდით შეკითხვას პალიკოსთან დაждებით თუ არა თუ იმ შემთხვევაში თუ ხალხს ცემენ თქოდა. ეს კითხვა აქტუალურია ძალიან. ძალიან ბევრი ადამიანი სვავს ამ შეკითხვას და ყოველ შემთხვევაში უნდა ამ შეკითხვაზე პასუხის მოსმენა. კიო, ჩვენ ბატონ კობადავითაშვილმა გითხრა, მე განვაგრძობ მოლაპარაკებას. კობადავითაშვილმა ეს გითხრა დარბევა. ხელისუფლებასთან, კი, თუ მოხდება დარბევა, მე განვაგრძობ. თუმცა დარბევა კი არ მოხდა, არამედ ხალხი დაიღუპა, ხალხი მოკვდა და შესაბამისად არახელსაყრელი მორალური განწყობა, ფონი არახელსაყრელი არის შვიდი და კონსტრუქციული, ასე თქვა. ხო, მაგრამ მე მაინც მაინტერესებს შენს შეფასება, რამდენად არის შესაძლებელი რომ აი ამ პოლიტიკური პარტიების დისკრედიტაციაც მოხდეს იმ შემთხვევაში თუ შედეგს ვერ მიაღწევენ. დისკრედიტაცია და ბურჯანიძის დისკრედიტაცია მოხდა იმიტომ, როგორც შენ ამბობ, რომ მან დასახულ მიზანს ვერ მიაღწია, ხო? დისკრედიტაცია სხვა სიტყვაა ამ შემთხვევაში, მოხდება სერიოზული მედგაცრუება ამ პარტიების მიმართ თუ ისინი პირველი ვერ მიაღწევენ საარჩევნო გარემოს შეცვლას, რაც ჩემი აზრით თითქმის გარანტირებულია, იმიტომ რომ არ დათმოს, ეხლა გაძლიერებულად თვლის საკუთარ თავს სააკაშვილი და უფრო დიდი ფრუსტრირება მათში მათი მოხდება მაშინ, როდესაც ყველა დაინახავს, რომ რუიანი არამც თუ არ აღწევს რაღაც საარჩევნო მოლაპარაკებების შედეგს, არამედ სხვა სფეროში, სხვა სივრცეებშიც ვერცვლის ვერაფერს. კი ბატონო, სწორედ 8 პოლიტიკურმა პარტიამ ხელისუფლებას, მართველ გუნდს, კერძოდ პრეზიდენტ სააკაშვილს გაუგზავნა რამდენიმე შეთავაზება, წინადადება, რომელიც გულისხმობს რასაკურველი საარჩევნო გარემოს გაუნჯობესებას და სწორედ მაისის ბოლოს ელოდება. გადაწიეს ადამიანებს. ხო, ელოდებოდნენ 8 პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლების შედეგს. დღეს საუბარი იმაზე რომ შეიძლება ვთქვა ივნისში შეიძლება გაგრძელდეს ეს პროცესი. ფათაშორის ეს ბუნებრივია. მოდით, ეხლა ამ შემთხვევაში ვადებს ჩემი აზრით არ უნდა გამოვეკიდოთ, მაგრამ რადგან მოხდა ისეთი რაღაც, რასაც არავინ არ გეგმავდა და შესაბამისად შეიძლება ამ ვადებზე ოპოზიციის წარმომადგენლებიც და მესმის, მაგრამ ისეთი გაუთვალისწინებელი რამ მოხდა, რაც საჭიროებს უფრო კარგად გააზრებას და რაღაც ზალთა გადაადგილებას თვითონ რუიანშიც რა და შესაბამისად ხა მაინდამაინც ჩავეჯინოთ იმაში რომ 1 ივნისს
სხვაჭერ დღეს ბავშთა რაცვის დღეა და გილოცავში. დიდი მადლობა, მე როგორც ბავშვს ხო? შენ როგორც მომავალ დედას? კი ბატონო და მე როგორც მომავალ კი არა კინე რეალურ მამას არ მილოცავ. კი, გილოცავ და მე შენ შვილებს ულოცავ და ულოცავ ჩვენი ყველა მაყურებლის შვილებს და მე მათ უსურვებ წარმატებას და ბედნიერებას. ეს ასევე რუსთავი არის მზის და მეორე არხის დაბადების დღეა. ხო ეს კი რა თქმა უნდა თან ისინი ბავშვები არიან, გაიზარდნენ ჭკუასის. გაიზარდნენ ისინი, უკვე მათ უფრო მეტად უნდა გაიზარდონ, ჩემი აზრით, ჩემი აზრით. შალვა, ჩვენ ვისაუბრეთ საარჩევნო გარემოს გაუნჯობესების, რამდენად არის ამის შესაძლებლობა რომ გაუნჯობესდეს საარჩევნო გარემო და რამდენად აქვთ იმედი საზოგადოებას რომ გაუნჯობესდება საარჩევნო გარემო და სწორედ გაუნჯობესებული საარჩევნო გარემოს პირობებში ჩატარდება არჩევნები ჩვენს ქვეყანაში. სწორედ დღეს ვკითხულობდი ზაზა პაპუაშვილის სახელობის ინტერვიუს, რომელმაც თქვა რომ ამ ქვეყანას მხოლოდ და მხოლოდ სამართლიანი არჩევნები თუ გადაარჩეს, მაგრამ არა ამ ხელისუფლების ჩატარებული არჩევნებია. მოდით მოვისმინოთ ირაკლი ალასანიას პოზიცია. რას ფიქრობს იგი საარჩევნო გარემოს გაუნჯობესების საკითხზე 25 მაისის შემდეგ და ასევე ირაკლი ალასანია ისაუბრებს ყველა იმ თემაზე, რომელიც თქვენ ძვირფასო ტელემაყურებლებო გაინტერესებს. მაშინ ასე რამდენიმე წუთში ირაკლი ალასანია გამოხატავს თავის სუბიექტურას გადაცემაში სუბიექტური აზრი. ირაკლი ალასანია დაიბადა 1973 წლის 21 დეკემბერს ქალაქ ბათუმში. 1995 წელს დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი საერთაშორისო სამართლის სპეციალობით. 1994-96 წლებში პარალელურად სწავლობდა სახელმწიფო უშიშროების აკადემიაში, სხვადასხვა დროს მუშაობდა საქართველოს სახელმწიფო უშიშროების, საგარეო საქმეთა და თავდაცვის სამინისტროებში. 2002-2004 წლებში იყო უშიშროების და თავდაცვის მინისტრის მოადგილე. 2004 წელს კი ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის თანაშემწე 2004 წლის სექტემბრიდან 2006 წლის მარტამდე იყო აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის დეიურე მთავრობის თავმჯდომარე და საქართველოს პრეზიდენტის მრჩეველი კონფლიქტების მოწესრიგების საკითხებში. 2006 წლის სექტემბრიდან 2008 წლის დეკემბრამდე იყო საქართველოს მუდმივი წარმომადგენელი გაერთიანებულ ერების ორგანიზაციაში, ამავდროულად საქართველოს პრეზიდენტის პირადი წარმომადგენელი ქართულ-აფხაზური მოლაპარაკებებში. 2008 წლის დეკემბერში მან გაეროში საქართველოს ელჩის თანამდებობა დატოვა და ოპოზიციაში გადავიდა. 2009 წლის 16 ივლისს დააფუძნა პოლიტიკური პარტია ჩვენი საქართველოს თავისუფალი დემოკრატები, რომლის თავმჯდომარეა დღემდე, თავისუფლად საუბრობს რუსულ და ინგლისურ ენაზე, ყავს მეუღლე და ორი შვილი. ბატონ ირაკლი, მოგესალმებით. თქვენი ხობი არ ვიცით ჩვენ. ხო. ხო, ჯერ მეც მოგესალმები პირველად ვარ თქვენს ეთერში და ძალიან სასიამოვნო დიდი მადლობა დაბადებისთვის. ერიკეთ, მადლობა თქვენს. ექსტრემალური პოლიტიკა და ექსტრემალური სპორტიც. როგორც გატაცებული ვიღავი პარაშუტიზმით. გადმომხდარ ხარ პარაშუტით ბევრჯერ. კი. რამდენჯერ? და ბევრჯერას არა, ეს უკვე სხვა თემაა, სხვა. სხვა სპორტი, ბატონო ირაკლი, რეგბი არ გითამაშია? 16 ხტომა მოხდა. რეგბი არ გითამაშია? არა, არა პროფესიონალურად, მოყარულის დონეზე. ხო, იმიტომ რომ მქონდა ცელობა რიგ პოლიტ უბრალოდ საზოგადოების წარმომადგენლებს, რომ თქვენ სწორედ რეგბის ბურთი შეგეტანათ მერის კაბინეტში. ერთი ჩემი მეგობარი ზუსტად ასე თქვა, ხალისობდა იმაზე, რომ ექსტრემალური სპორტიდან გადახვედი ექსტრემალურ პოლიტიკაში. ექსტრემალურ პოლიტიკაში ხართ ბატონო ირაკლი? რა თქმა უნდა, საქართველოს პოლიტიკა ექსტრემალურად გიწევთ მუშაობა და მოღვაწეობა. კი, და მე მგონი ბოლო დროინდელმა მოვლენებმა, მათ შორის ტრაგიკულმა რაც დაგვემართა, ეს კიდევ ერთხელ ცხადყო, რომ ექსტრემალურ პოლიტიკას ნენელა უნდა მოუღოთ ბოლო და გადავიდეთ სხვა ახალი ფილოსოფიით პოლიტიკის კეთებას. სანამ ამ ამბებზე უკვე პოლიტიკოსის ან ექსპერტის თვალსაზრისით ილაპარაკებდე, მე მინდა შენ როგორც უშიშროების და ძალოვანი საქმის ექსპერტს კითხო, აი შენი შეფასებით, ინფორმაციაც გაქვს შენ ალბათ, ბევრი მეგობარი ყავს ახლობელი ნაცნობი ძალოვან სტრუქტურაში, იქნება აი შენი ინფორმაციით, შენი აზრი გვითხრა იმის შესახებ, თუ როგორ რანაირად მოხდა დარბევა, რა იყო იქ? იცი რა, შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს ერთი რამ, რომ შენ სწორად აღნიშნე გარკვეული გამოცდილება მე მაქვს და ვთქვათ იგივე კონტერორისტული ოპერაციები დამიგეგმია და გამიხორციელებია და აქ უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება შენ როგორ მოამზადებს სამართალდამცავ სტრუქტურის წარმომადგენლებს განსაკუთრებით სპეცდანიშნულების რაზმებს იმისთვის რომ უდანაშაულო მოსახლეობა არ მოყვეს ამ ოპერაციის პერიოდში სწორედ სამართალდამცავი სტრუქტურების წარმომადგენლების ეწოლის ქვეშ. ამას სჭირდება ძალიან ნათელი
პირველ რიგში ბუნებრივია ბრძანებები, და ერთი ბრძანება არა, რამდენიმე ბრძანება, რა თქმა უნდა, ნათელი ამოცანის დასახვა და ამ შემთხვევაში ამოცანა უნდა ყოფილიყო მიტინგის, მომიტინგეებისგან იმ რუსთაველის გამზირის გაწმენდა, რათა მეორე დღეს ჩატარებულიყო სხვა დავა. ამ შემთხვევაში სხვა ხმა გვაქვს სხვა რამესთან. მე ვიცი და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ რომ ამაზე თუკი გამოძიება დაიწყო ჩემი პარტიის წარმომადგენლებიც ვინ შეესრო ამ ამას შეუძლიათ რომ ჩვენებაც მისცენ პირდაპირ მიდიოდა ბრძანება გაცემული იყო მეთაურების მხრიდან თავის დაქვემდებარებულ ქვედანაყოფებზე რომ გაეტარებინათ ქალები ბავშვები ბრძანების გადაცემა შეესწრნენ ისინი მოისმინეს როგორ უბრძანეს დიახ ეს როდესაც ხდება ჩვენი წარმომადგენლები ვინც იქ ცხოვრობს მოკლედ ა მოისმინეს ეს ბრძანება მოისმინეს ეს თვითონ რომ აქ ყო საუბარი რომ ქალები გაეტარებინათ ჟურნალისტები გაეტარებინათ ასაკოვანი ხალხიც და სამაგალითოდ დაეშალათ მამაკაცები ამ სიტყვებით დიახ თუმცა ამ შემთხვევაშიც ეს არ აღმოჩნდა საკმარისი ბუნებრივია იქ ჟურნალისტებიც მოყვნენ ამ რეპრესიის ქვეშ ქალებიც ასაკოვანი ხალხიც ხა ჟურნალისტებს რეზინის ტყვეები მოხდა თქვენიცით ეს თქვენი კოლეგა დაკავებული იქნა ამ შემთხვევაში საუბარი უნდა გქონდეს მხოლოდ ობიექტურ გამოძიებაზე აქ არ არის საუბარი იმაზე რომ უნდა მიიღო გადაწყვეტილება თუ არა ზოგადად მიტინგი მომიტინგეებისგან გაეწმინდათ ეს ტერიტორია. თქვათ ქონდათ სამართლებრივი საფუძველი რომ გადაცდა იმ ვადას ვიდრე არ დაავს ამაზე ბევრი. თქვათ და შეიძლება ხო ეს არ არის დღეს სადავო. მთავარი ცენტრში ზოგადად დისკუსიის უნდა იყოს ის რატომ ჩატარდა არა მიტინგის მომიტინგეებისგან რუსთავის არამედ სადამსჯელო ოპერაცია. ამაზე პასუხს რა თქმა უნდა მივიღებთ იმ შემთხვევაში თუ ჩატარდა ობიექტური გამოძიება. ეჭვებარება რომ და აქამდე გამომდინარე არა მე ყოველთვის ხას უსვამ რომ სამართლებრივი გზით ბოლომდე ასე ვთქვათ საკითხის დაყენება და ბოლომდე ბრძოლა აუცილებლად ღირს. მიუხედავად იმისა დღეს შეიძლება არ არსებობდეს რესურსი იმისი რომ თავად ჩაატარონ ესეთი გამოძიება. გავიღოთ გერგულიანის საქმე. კი ბატონო რომ მივყევით ბოლომდე და საზოგადოებას და ადვოკატების მიყვნენ ბოლომდე ამ საქმეს მიიღო სასამართლომ საერთაშორისო სასამართლომ გადაწყვეტილება ბევრი არის სამართალმა მაგრამ თავისი გზა მაინც იპოვა. ჩვენ თუ სამართლებრივი სახელმწიფო შექმნა გვინდა ჩვენ თვითონ ჩვენი მოთხოვნებით კატეგორიული მოთხოვნები, პრინციპული კონკრეტული მოთხოვნებით, სწორი სამართლებრივი უზრუნველყოფა. ხელშეკრულება აპელირებს იმაზე, რომ ეს არ იყო მშვიდობიანი მომიტინგეები, ესენი არ იყვნენ მშვიდობიანი მომიტინგეები, ამიტომ იყვნენ ექსტრემისტები, რომლებიც იყვნენ რუსეთიდან მართულები. და ამობენ ამას ამ კონტექსტში, რომ გასაგებია იყო გადაცემები, მაგრამ განა ეს მცირედი გადაცემები არის ასეთი მნიშვნელოვანი, როცა ქვეყანა სიცხეს და არეულობას გადარჩაო. მე გიპასუხებ რამდენიმე ასე ვთქვათ საკითხის დაღენებით ამ პასუხზე. პირველ რიგში თუ კი არსებობდა მასალები, თუ კი არსებობდა მტკიცებულებები, რომ ორგანიზატორები იყვნენ პირდაპირ მართული უცხო ქვეყნის არა რომელი ქვეყანა იქნებოდა, ამ შემთხვევაში რუსეთის, კი ბატონო. სპეციალური სტრუქტურების მხრიდან რა თქმა უნდა მათი მოვალეობა იყო ამის გამოვლენა, მაგრამ ასევე დანაშაულისგან და კატასტროფისგან პრევენცია გაეკეთებინათ. არაერთხელ მithkoms, არაერთხელ მithkoms, რა აუცილებელი იყო თუკეთი ესეთი მასალები არსებობდა ეს საზოგადოებისთვის მიეწოდებინათ, ყოველ შემთხვევაში გაეწიათ სწორი ინფორმირება და დარწმუნებული ვარ ძალიან დიდი ნაწილი იმ ადამიანების, ვინც იქ მისული იყო, იმიტომ რომ საკუთარი პროტესტი გამოეხატა. აქ არავინ არ მიყვებოდა ბურჟანაძე, აქ მივიდა ის ნაწილი საზოგადოების, დიდი ნაწილი იყო უბრალოდ გამწარებული მოქალაქე, რომელიც ყოველდღიურად ვერ ახერხებს საკუთარი თავის გამოკვებას, ვერ პოულობს სამუშაო ადგილს, არის უსამართლობის მსხვერპლი და ამიტომ იყო ეკისული. ამ შემთხვევაში პრევენცია შესაძლებელი იქნებოდა. მეორე დაუსრულებელი საუბარი სწორედ კრემლის ხელზე. რუსების ძალიან დიდ ასე ვთქვათ დისონანსი აქვს თვითონ საზოგადოებაში და პოლარიზაციასაც იწვევს, იმიტომ რომ ამას არ მოძდევს კონკრეტულად გურჯანაძის დაპატიმრება. ნაბიჯების გადაცემა. არ არის აუცილებელი, ვინც არ უნდა იყოს ამ შეხილებული. ირაკ ნინო ბურჯანაძე არის უპასუხისგებლო პოლიტიკოსი? თქვენ სწორედ პასუხისგებლობა უპასუხისგებლო პოლიტიკოსებს დააკისრეთ 25 მაის მომხდარზე. ნინო ბურჯანაძის გულს მოგონი შენს დამეთანხმები, როდესაც იცი ზუსტად წინასწარ რომ პოლიტიკური ცვლილება იმ გზით, რომელსაც შენ თავაზობ, არ მოხდება, ხელისუფლება არ შეიცვლება. პირიქით შეიძლება ეს ადამიანები, ეს უდანაშაულო, მართლა გულწრფელად მოსული ადამიანები დააყენო ფიზიკური და პოლიციური რეპრესიების, ასე ვთქვათ, საფრთხის ქვეშ და შენ მაინც მიგყავს ხალხი ესეთი დაპირისპირებისკენ. მე აფიცებ
რომ არავინ არ უნდა დავიშალო და პირველი ტოვებ ბრძოლის ველს, ანუ მიტინგს, ეს რა თქმა უნდა არის უპასუხისმგებლო პოლიტიკოსი. სედენის ხერო პირველი არ დაუტოვია. არა, ჯერ ესეთი კადრებიც არსებობს და ეს ძალიან ნათლად ჩანდა. რომელი კადრები უკაცრავ? კადრები რომელიც გავრცელდა და რომელიც უყურებ. უჯანაძე რომ მიდის? უნებრევია. არა, ეს კადრები ფალსიფიცირებულია. ეს არის რუსთავი ორის მიერ გავრცელებული კადრები. ეს არის ბურჯანაძის წასვლა მიტინგიდან კი არა, არამედ ბურჯანაძის წასვლა 2 საათით ადრე მაესტროს ეთერში, მაშინ რომ არწვევს იმ კადრებზე ამბობ, ხო? და ზუსტად ამაზე ლაპარაკა ბურჯანაძემ. კარგით, ნუ ყოველ შემთხვევაში თავის ბურჯანაძე აცხადებს. დეტალებია, მაგრამ ნუ ყურადღებით უნდა იყოს. მე გირჩევა რომ რუსთავი ორს არენდო ხოლმე რა, დაკლებ. მე უფრო თქვენას ხსოვნობ და თქვენი არქის მეშვეობით ვიღებდი ინფორმაციას რა ხდებოდა მაშინ და სხვადასხვაის ამაზე მინდა ზოგადად არხსაც მადლობა გადაუხადო და საერთოდ მედიის თავისუფლების საკითხებზე ალბათ დაგჭება დრო რა კიდევ ისაუბრო. ბატონო, აუცილებლად. მაგრამ შენ დაპასუხისმგებლო პოლიტიკოსების ბრალია, სწორედ რომ ესე უმიზნო კონკრეტული შედეგის მოლოდინი შენ თავად რო არ ხარ ადამიანები დააყენო საფრთხის ქვეშ. მაგრამ ბატონო ირაკლი, თქვენც იყავით იმ გაერთიანებაში, როდესაც 9 აპრილის აქციებს გულისხმობ, როდესაც პოლიტიკოსებმა გადაკეტეს საკნებით რუსთაველის გამზირი ტელევიზიის მიმდებარე ტერიტორიაზე. ტერიტორია ეს იყო სწორი საქციელი მაშინ. პირველ რიგში, მაშინ არავის პროვოცირება არ გაუკეთებია არაზროს. ამ თვეების იყო შანსი, რომ შეიძლება დავასრულებ. ამ თვეების განმავლობაში რომ მომხდარიყო თუნდა შეტაკება სამართალდამცავ სტრუქტურებთან. არანაირი პროვოცირებას ადგილი არ ჰქონია და ეს არ იყო ერთი პოლიტიკური ასე ვთქვათ ლიდერის დამსახურება, ეს იყო ზოგადად საზოგადოების განწყობა იყო ესეთი და რამდენიმე თვე გაგრძელდა ესეთი პროტესტი. მეორე, ისტორიისგან რამე ჭუა ხო უნდა ისწავლო. ისტორიამ ხო უნდა დაგანახოს, რომ თუ შენი ბრძოლის მეთოდი არ ამართლებს, უნდა გადახვიდე ისეთი ბრძოლის მეთოდზე, რომელიც იქნება უფრო ეფექტური. 2009 წელმა ჩვენ დაგვანახა ყველას, რომ ხელისუფლებაში არის ადამიანი, რომელსაც არ გააჩნია მორალი, რომელსაც საზოგადოების მოთხოვნა, საზოგადოების ხმა არ ესმის. უბრალოდ არ ესმის. ეს გამოვლინდა სწორედ რამდენიმე დღის წინაც. სააკაშვილის გულისხმობ. რა თქმა უნდა, სააკაშვილზე მაქვს საუბარი. ამიტომ ჩვენი ბრძოლის მეთოდი უნდა იყოს არა მხოლოდ ემოციებზე დაყრდნობილი, არამედ უნდა იყოს გონივრული. სწორედ ამიტომაც თუნდაც დღეს ჩვენი პოლიტიკური რვიანიც ფართო საზოგადოების წარმომადგენლებთან ერთად ვზივართ და გეგმავთ როგორი ფორმის ბრძოლის ფორმად წავიდეთ წინ პროგრესის. მაგრამ ბატონ ირაკლი, რიგი პოლიტიკური პარტიები, რომლებიც სკეპტიკურად უყურებენ რვა ოპოზიციურ პარტიის მცდელობას, რომ გაუნჯობეს და საარჩევნო გარემო, იგივეს აცხადებენ. ხო უნდა გაიხსენო ისტორიაო, ჩვენ წავაგეთ საპრეზიდენტო არჩევნები, გაგვიყალბეს საპარლამენტო არჩევნები და გაგვიყალბეს ასევე თვითმართველობის არჩევნები. რა აზრი აქვს და რატომ გაქვთ იმედი, რომ ჩაატარებს მიხეილ სააკაშვილი გამჭვირვალე და დემოკრატიული არჩევნები? თავად გაუციეთ პასუხი იმაზე, რასაც ჩვენ ლაპარაკობთ. სწორედ ახალ გარემოში უნდა ჩატარდეს საარჩევნო, ახალ გარემოში უნდა ჩატარდეს მომავალი არჩევნები, უნდა იყოს სამართლიანი. და ეს არის დღეს ბრძოლის ერთ-ერთი გზა, რომელსაც ჩვენ ჩემი თავის პარტიაში და პარტნიორებთან ერთად. მე ძალიან მეწყინა შენგან გამონათქვამი ერთი, რომელიც პრაქტიკულად რომელმაც შოქში ჩააგდო ძალიან ბევრი ჩემი ახლობელი ხარისხიან და უხარისხო ხალხზე. უხარისხო არ თქვამს ირაკლი ალსანიას, წავიკითხავ მოვახდენ ის განცხადებიდან მოგეციტირებას. კი ბატონო, ძალიან გახარებული ვარ და დღეს ძალიან გახარებული ვარ, რომ დღეს აქ ხარისხიანი ქართველები შეიკრიბენ იმისათვის, რომ უარი უთხრან ძალადობას. სიმართლე გითხრა, სიმართლე გითხრა, ეს იყო ჩემი აზრით ძალიან მცდარი განცხადება. რა ვიცი, როგორ აგიხსნე, აგიხსნე პირდაპირ და ძალიან მენიშნა ისიც, რომ შენც და საზოგადოების გარკვეულ ნაწილს თან მithumetes რომ ცდელობა იყო დამახინჯებულად მიეტანათ ეს შემი ნათქვამი გარკვეულწილად გულზე მოხვდა ეს და სწორედ შენს და მათაც მე მინდა ბოდიში მოუხადო ამისთვის რომ არასწორად იქნა ჩემი ნათქვამი გაგებული. ერთადერთი მე რაზეც ვლაპარაკო არის ის რომ იქ იყო პროტესტის სხვა ხარისხი მეორე დღესვე ამ ძალადობიდან საზოგადოებამ იმ საზოგადოება რომელსაც რომელიცთვისაც არც ერთ პოლიტიკურ ძალას ეს არ უთხოვია გამოვიდა და საჯაროდ ყველამ დავაფიქსირეთ ასეთი ძალადობის მეორე დღეს ხარისხიანი ქართველებიო ბატონ ირაკლი ქართული პროტესტი ვიგულისხმებ და ადამიანები მე მგონი რომ ხარისხ და უხარისხო ქართველებად რო არ ყოფ ამით მე მგონი დაუდასტურე ჩვენ საზოგადოებას მრავალწლიანი ჩემი საქმიანობით ამიტომ ამას არ მეუბრუნდები აქ არის პროტესტის ხარისხზე საუბარი რომ მეორე დღესვე ასეთი სამსჯელო ოპერაციის მეორე დღესვე რამდენი ადამიანი ესე გულწრფელად სოლიდარობისთვის გამოვიდა ეს ვიგულისხმ
გარდა ამისა, როდესაც ვიღაცას აქებ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მეორემ უნდა იფიქროს, რომ იმას ის აუგად მოიხსენია. ხო, ნინო ბურჯანაძე იფიქრა, რომ თქვენი კი აუგად მოიხსენია. მე რო დღეს გეტყვი, რაც მართალია, რომ ლამაზი ხარ და კარგად გამოიყურე. შალვა მხარ უნდა იგულისხმოს, რომ ის არ არის ლამაზი და მის მიმართ იყო ეს. არ ადეკვატური შედარება ჩემი აზრით ჩემი და ნათიასე. ჩემ მე ნათი არის გაცილებით ლამაზი ვიდრე მე. კარგი. მეც ვიზიარებ. მაგრამ ეს არ არის, ანუ არის სწორად გაგეთ. არ ორაზროვნად გამოგივიდა, სიმართლე გითხრა. ამიტომაც მე ყველას ვინც ეს ორაზროვნად გაიგო და იმას ვინც დამახინჯებულად მიუტანეს ეს ინფორმაცია, მე მართლა ბოდიში შევხვდი, მაგრამ მე ახსენი რა ვიგულისხმე და დღესაც ამაზრზე ვარ, რომ ეს იყო პროტესტის სუ ახალი ხარისხი, ახალი გამოვლინება ძალადობის მეორე დღესვე. კი ბატონო. ბატონი ირაკლი, თუმცა მაინც მინდა კითხოთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ ნინო ბურჯანაძეს იქ შეკრებილი მოსახლეობა გულისხმობს საპროტესტო აქციების პერიოდს, არ უჭერდა მხარსო, მაგრამ მაინც მინდა კითხოთ, ეს აქცია თუ დასრულდებოდა წარმატებით, ამ შემთხვევაში წარმატებას მიაღწევდა ნინო ბურჯანაძე? ამ აქციას და ამ გზას საერთოდ წარმატების შანსი არ აქვს. მე მგონი ეს კარგად დაგვანახა ამ დღეებმა. მაგრამ ამოცანა რა იყო თქვენი პოზიცია მაინტერესებს? ჩემთვის ამოცანაც იყო კონკრეტულად გაუგებარი. რა სითხოვდნენ თქვენ? აი, საააკაშვილის წასვლას. გასაგებია, საააკაშვილის წასვლას ითხოვდი და არჩევნების ამ მიტინგის ჩატარება. ან თუნდაც ხელი შეშლით, რომ ჩაეტარებინათ აღლუმი. ამით მივაღწევთ ამ შედეგს? რა თქმა უნდა, არა. ეს იყო წინასწარვე განწირული იდეა წარუმატებლობისთვის. სწორედ ამიტომ იყო, როდესაც ჩვენ ვეხმიანებოდით ორგანიზატორებსაც, როცა გქონდა ამის შესაძლებლობა, უხსნიდით, რომ ეს არ არის სწორი დრო და ფორმა პროტესტის გამოხატვის. ვისეუნებოდით ამას? ვისთანაც გქონდა შეხება? ურჯანაძესთან გქონდათ შეხება? მე პირადად არ მქონდა. ბატონი ირაკლი, აი ამ საპროტესტო აქციების დასრულების შემდეგ თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ ეგრეთ წოდებული რადიკალური ოპოზიციების დისკრედიტაცია დაიწყო ან მოხდა? მოდი სხვანაირად გაქცევ ნათქვასს. მე დარწმუნებული ვარ, რომ დადგა დრო და დაიწყო ახალი ერა ჩემი აზრით ქართულ პოლიტიკაში. ანუ ქართულ პოლიტიკაში ახალი პრაგმატური გონიერი ლიდერების და პოლიტიკოსების, ვინც ქვეყანას წინ წაიყვანს და არა წაიყვანს რეგრესისგან, ისე უკან დააბრუნებს. ირაკლი, ეს არის დღეს ჩემი აზრით ის განცდა, რომელიც მე დაუმეუფლა ძალიან ფართო არასამთავრობო სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან შეხვედრისას. ამ პროტესტმა ერთი წუთი დავასრულებ ასე და ახავე გავცემ შენ შეკითხვას პასუხს. მე ვიგზენი ეს, რომ ყველა პრაქტიკულად მიმართულებით მომუშავე სამოქალაქო საზოგადოების წარმო ეს იქნება უფლება დამცველები, ეს იქნება მედიის თავისუფლებისთვის მებრძოლები, ეს იქნება სამართლიანი ასე ვთქვათ მართლმსაჯულებისთვის მებრძოლი ადამიანები, ყველა თან ხვდებით, რომ პოლიტიკა უნდა ვაკეთოთ ახლებურად. 20 წელმა ვატრიალე ერთიდე იგივე ადგილს მიყავს ქვეყანა რეგრესისკენ. ამას რა უკან ვის მიყავს ქვეყანა? ყველა ძალას, ვინც ძალადობისკენ, პოლიტიკური ძალადობისკენ წაიყვანს. პირველ რიგში ეს არის ხელისუფლება, პირველ რიგში ეს არის ხელისუფლება, რომ ისინი არაძლევენ საზოგადოებას პოლიტიკური ცვლილების სივრცეს, როდესაც არ ცვლიან საარჩევნო გარემოს, როდესაც პოლიტიკურ უფლებებს არ იცავენ და ერთადერთი ენა აქვთ საზოგადოებასთან და სააკაშვილს დღეს ერთადერთი ენა არჩეული საკუთარ ხალხთან ურთიერთობის აქვს ძალადობა. კარგი, პირველ რიგში მეორე რიგში ბინარიანის ადამიანის მეორე რიგში ისეთი ოპოზიციური ლიდერები ან საზოგადოების წარმომადგენლები, ვინც ხელს უწყობენ სააკაშვილს, რომ ესეთი უაზრო კატაკლიზმებით ესკალაცია გააკეთოს პროცესებში. იგულისხმება ნინო ბურჯანაძე ქართულ პარტიაში. ეს ახალები თქვენ დაარქვით, კაცო, ისაა. არა, მე არა, მე მაინტერესებს. დაგვიდასტურე უბრალოდ. ნინო ბურჯანაძე ყველა ძალა, ვისაც აკეთებენ მიყავს საქმე. ნინო ბურჯანაძეს მიყავს აკეთებენ საქმე, ქართული პარტიის წევრებს მიყავს აკეთებენ საქმე. თქვენი მიზანი ხო არ არის, რომ ეს ახალები და გვარები ჩამოთვალო, კაცო, ეს არის. არა, ჩემი შუაშია დიპლომატი, თქვენ ხართ ჟურნალისტი, თქვენ გაიგეთ ისე როგორც გეუბნებთ. ყველა ძალა, ვისაც მიყავს ესკალაცია ისე. იმიტომ რომ ესეთი პოლიტიკა უნდა დამთავრდეს ქვეყანაში, ეს ძალიან ნათელი. ირაკლი, მოდი გულახდა ვილაპარაკოთ. ეხლა მე და შენ რატო ნათიასთან გულახდილი არ ვიყავდი? ნათია სხვა ამპლუა აქვს და მე სხვა, ანუ მე უფრო შემეძლია. კი ბატონო, ჩემი ამპლუა არის ეს. შენ ბევრის აზრით ხარ ლუზერი. წაგებული ადამიანი ხარ, ქონდა ძალიან მაღალი რეიტინგი და დახარჯე არაფერში, ბევრ ლაპარაკში. ხალხი არის ესეთი, რომელიც ასე ფიქრობს, ხო? ახლაც ეხლა მშვენიერი შანსია, მშვენიერი შანსია იმისთვის, რომ რაღაცა აგორდეს. უკმაყოფილოა ხალხი, დაბოღმილი ამ უსამართლობით და ეხლაც რაღაცას აი ისე ვიგივეს ლაპარაკობ, თითქოს არაფერი არ შეცვლა. მიდით, რამე გააკეთეთ. გამოიყვანეთ ხალხი, 8 პარტია ხართ. 8 პარტიას იმდენი მომხრე არა გაქვთ, არა ყავთ, რომ რაღაცები აქტიობა შეინიშნებოდეს, რას აკეთებ? პირველ რიგში ჩემო შალვა, ვინერი ვერ გახდები თუ არ გაიარე რეალურად ყველა ის პროცესი, რა საზოგადოებაში ჩვენთან ხდება. მე ვიყავი 14 წელი სახელმწიფო სამსახურში. მაშინ ვინერი ვიყავი? წარმატებებით, თავისი წარუმატებლობით, მაგრამ პოლიტიკაში შემოვედი და მე უნდა გამეორე ჩემი აზრით ეს გამოცდები. საერთოდ ამერიკა რო ავიღოთ ან ევროპა, პოლიტიკოსები გადიან ძალიან რთულ გზას. კი ბატონო.
წლების განმავლობაში მათ აქვთ ერთ არჩევნებში წარუმატებლობა, მეორე არჩევნებში წარუმატებლობა, მე იგებენ, ამიტომ უნდა ნახო ყველა გზა უნდა მოსინჯო შენი წარმატებისთვის, რომელი გზასაც წარმატებულად ეს გზა მორწელწაჩი კაი. ამიტომ ეს მე გავიარე სუვიძახი ძალიან ესე თქვა სწრაფი კურსი ქართული პოლიტიკის ამწელწად ნახევარში. ამიტომ ყველა ჩვენი წარმატებლობით, ჩემი აზრით, ჩვენ მეტი გამოცდილება შევიძინეთ როგორც პარტიამ, თავისუფლო დემოკრატებმა და ეხლა ძალიან ნათლა წარმოდგენილი გვაქვს ჩვენი პარტიას როგორ გავაძლიეროთ, როგორ მოვიმხროთ უფრო მეტი ჩვენი მხარდამჭერებისა და ჩვენ განკარგულ წარმატებას მივაღწიეთ თბილისში, გარკვეული ასე ვთქვათ მოზომეთ ის რისკი ადამიანების. არა, იმ შემთხვევაში, როდესაც არ იყო პოლიტიკური კონკურენცია რეალური, როდესაც პოლიცია, მედია, ყველა იყო ჩვენ წინააღმდეგ, მათ შორის ოპოზიციის ნაწილი ნიჰილიზმს თეზავდა საზოგადოებაში და არ გამოვიდა 51% ამომრჩევლების საარჩევნო მაგიდაზე, ეს იყო ჩვენთვის ის მობილიზება, რაც მოახერხეთ ერთიც. ეხლა რა საკეთებს? ეხლა სხვა სიტუაცია 26-ის მე. დაიწყო ახალი პოლიტიკური, ასე თქვა, სივრცე გაიხსნა. კი ბატონო. პირველ რიგში საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილში გადააზრება მიდის, რომ 20 წლის განმავლობაში მართლაც არასწორად ვაკეთებთ პოლიტიკას. რა იცი, ბატონო, ეკლი თქვენ ეს. მე ხვდები ხალხს, არ ვიცი, ნათია, შენ მურახერხებ მხოლოდ რესპონდენტებთან აქ შეხვდებას. არა, რა საკურველია, მე შეიძლება შეხვდები. სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს ხვდები ჩემ ამომრჩევლებს, დავდივარ რეგიონებში და გააზრება იმისი, რომ რაც 20 წლის განმავლობაში რა გზითაც პოლიტიკას ვაკეთებთ, ამა მხოლოდ და მხოლოდ წარუმატებლობამდე მიგვიყვანა. არა, ეს გასაგებია, მაგრამ რა იცი? ამიტომ ეხა უნდა შევთავაზოთ სიახლე. სიახლე რა არის? წარმოუდგენელია პოლიტიკურმა ძალებმა მიაღწიონ წარმატებას, თუ კი ფართო საზოგადოების მხარდაჭერა არ ექნა ამ პროცესს და მაგრამ ეს უნდა იყოს ძალიან კონკრეტული, ანუ ფოკუსირებული. სამი ძირითადი ასე თქვა ამოცანა გვიდგას საზოგადოებასაც ჩემი აზრით, სხვა პრობლემები მეორეა და ჩვენც. პირველი ეს არის საარჩევნო გარემოს ბუნებრივია და კოდექსის და სამართლიანი საარჩევნო გარემოს შექმნა, მეორე პოლიციის დეპოლიტიზაცია და სასამართლოს დამოუკიდებლობის ხარისხის ამაღლება და მესამე ეს არის მედია. მედია, რომელიც გვაძლევს შესაძლებლობას პოლიტიკურ საზოგადოებრივ ძალებს ჩვენი გზავნილი მივიტანოთ საზოგადოებამდე. აი ეს არის ახლა საკეთები. მიხვედ კონკრეტულად. ძალიან ბევრი პირველი ირაკლი გასაკეთებელი, ძალიან ბევრი. არა, როგორ ახერხებ? პოლიციის დეპოლიტიზირება, მედიის გათავისუფლება, სასამართლოს თავისუფლება, ეს ხომ არ არის ძალიან ადგილი. ჩათვლი რომ ეს მარტო ჩემი გასაკეთებელი. არა, ჯერ ეს ძალაუფლებას უნდა მოგეთეთ ეს რო გააკეთეთ. და პირველი ძალაუფლების გარშე როგორ უნდა გააკეთოთ? შევძლოთ. ოდე ხაგიხსნი როგორ? ამიხსენი ხო? დავიწყოთ პირველი, საარჩევნო გარემო. კი ბატონო, რომელიც არ მოხდა ლაპარაკებაზე საერთოდ. არა, ჯერ ეს ერთი მართლა ამ ტრაგიკულმა დღეებმა ყველას დაგოვიწყა. დაგოვიწყა საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებული შეხვედრები. მე დარწმუნებული ვარ. მე დარწმუნებული პოლიტიკური პროცესი უნდა გაგრძელდეს. პოლიტიკური კუბლაშვილთან მოსალაპარაკებლად. პოლიტიკური კუბლაშვილთან ის უნდა დაჯდეს, ის დაჯდება. პოლიტიკური პროცესი უნდა გაგრძელდეს. არა, მე არა ვარ პირადად ჩართული ამ პროცესში, არიან ჩვენი წარმომადგენლები. ფიგურალურად ვიკითხე. ხო და ფიგურალურ პროცესი გრძელდება. ეს ერთი, ეს არის აუცილებელი პირობა. ჩვენ არ უნდა მივცეთ მიზეზი არავითარ შემთხვევაში სააკაშვილს გამოიყენოს, რომ ჩვენ არ ვჯდებით სალაპარაკო მაგიდაზე და ამიტომ ჩავარდეს ის მოლაპარაკება, რომელიც დაწყებულია. ჩვენ მოლოდინის რეჟიმში აღარ ვართ. არა. ჩვენ გვაქვს შეთავაზებები მიცემული. კი ბატონო. ხელისუფლება უნდა დააფიქსიროს თავისი პოზიცია, ეს იქნება დღეს ხვალზე, მაგრამ ჩვენ ვაგრძელებთ საზოგადოების თან ერთად და საზოგადოების ჩართვით მედიის სამართალდამცავი სტრუქტურების დეპოლიტიზაციის და საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით საზოგადოების მობილიზაციის. პირველ რიგში ჩვენ მქონდა რამდენიმე შეხვედრა. კი ბატონო. არასამთავრობო და ასე ვთქვათ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან, ვინც კონკრეტულად არის ჩართული ვთქვათ მედიის საკითხების გადაწყვეტაში, ეს არის მედიის ასე ვთქვათ კოალიცია. არის უფლებადამცველი მედიის ადვოკატურების და ხო, კოალიცია. არის უფლებადამცველთა ორგანიზაციები, ადამიანის უფლებების, პატრიარქალური უფლებების დაცვის ორგანიზაცია. არის იურისტთა ასოციაციები, რომლებიც სამართლებრივ შეფასებებში დაგვეხმარება და ჩვენ ყველანი ერთად პოლიტიკურ და სამოქალაქო პროცესს ვაერთიანებთ. რა საკეთებთ კონკრეტულად? კონკრეტულად, პირველ რიგში. ზოგადი სიტყვები ამ სმენელს ეს არის. არა, რატოა ზოგადი? ძალიან კონკრეტულად. არა, კონკრეტულად მითხარით რა საკეთებთ? მაგალითად, მოვითხოვეთ საგამოძიებო კომისიის შექმნა. არქის კომისიის საგამოძიებო კომისიას თქვა პარლამენტში უმრავლესობა. ჩვენ ყავს ძალიან ძლიერი იურისტთა ორგანიზაციები, მათ შორის ჩვენს პარტიაშიც და ყველა ფაქტებს, რომელიც დაკავშირებულია დარღვევებთან, რომელიც დაკავშირებულია მედიის წარმომადგენლებზე ზეწოლაზე, დაკავებული ადამიანების უფლებებზე დაცვის, ჩვენ ერთად ამ ფაქტებს მოვაგროვებთ, საზოგადოებას გავაცნობთ და ვცდილობთ საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად ყოველდღიურად მიზან მიმართულად ხელისუფლების წარმომადგენლებს ეს პროტესტი დაუფიქსოთ. ეგ არ გამოვა. ეგ ერთი. რატო არ გამოვა? დახუჭავს თვალებს. ნახო თუ არ გამოვა. მეორე,
რაც შეეხება საარჩევნო გარემოს. ხუჭია თუ რა? არა, არა, დღეს არ გამო, არა, შენ როგორი პოზიცია გაქვს? მალე, მაგრამ დღეს რაღაცის მიღწევა შეუძლებელია, ამიტომ ფარხვალი უნდა დაკარგო. არ ერთ შემთხვევაში. ბატონო, ხვალ როდის არის? ეს უნდა იცოდეს თქვენ მამოჩეველმა, ხო? დღეს თუ არ გამომა, გამომა ხვალ, მაგრამ ეს ხვალ შეიძლება იყოს 2013 წელი, 2015 წელი, 2000. ფიგურალურად ხვალიდანვე ვაპირებთ ამას. ანუ თქვენ ვაპირებთ რვიანი საზოგადოებრივი ორგანიზაციებთან ერთად. ბოდიში, რვიანის სახელით ლაპარაკობ თუ შენი პარტიის სახელით? რვიანი ერთიან პოზიციაზეა საარჩევნო კამპანიაში და ხარ რვიანის სახელით ლაპარაკო ახლა. ამ საკითხებთან ამას არანაირი მნიშვნელობა დღეს არ აქვს, მაგრამ ვარ, იმიტომ რომ ამაზე ლაპარაკობ. მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს. არა, შენ და ხალხისთვის. მე არ მიკითხე რომ შალო რამიშვილთან მივდივარ და უფლებამოსილებას თუ მანიჭებთ, მე მგონი ჩვენ ეს ურთიერთობა გვაქვს რომ ერთმანეთს ღირებულ ლაპარაკობ. არა, რატომ გეკითხები? ეს არის შენი ამპლუა? არა, რატომ გეკითხები შენ? იცი, იმიტომ რომ როცა შენ ლაპარაკობ რვიანიო, ესე იგი შენ ამით აფიქსებ რომ რა არა მარტო წინა საარჩევნო მოლაპარაკებების ხალხი ხარ, არამედ აი ამასაც ერთობლივად აკეთებ. როდესაც რვიანზე ლაპარაკობ და საუბრობ ერთობლივ ნაბიჯებზე, რა უნდა ჩვენ შეთანხმებული ვართ ეს ნაბიჯები და გადასარკვევა. ბუნებრივია. მაგრამ აქვე ხაზს გავსო, რახან შენ დამაკონკრეტებინე რომ რვიანი არის შექმნილი სპეციალურად საარჩევნო მოლაპარაკებისთვის. მაგრამ დღეს ისეთი ვითარება შეიქმნა 26-ის მერე განსაკუთრებით ქვეყანაში, რომ ჩვენ ერთობლივი პოზიცია დავაფიქსირეთ პოლიტიკური თვითონ 26 მაისთან დაკავშირებით და თვლით აუცილებლად, რომ ჩვენ გავავრცელოთ ჩვენი თანამშრომლობა ერთობლივი საზოგადოებრივი ორგანიზაციებთან ერთად უკვე სხვა ბევრად უფრო ანუ გამოდიხართ ამ ჩარჩოდან კარგით უკვე საზოგადოებასთან ერთად ბატონო რაკლე ძალიან ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი მე სურს რომ ამოვწუროთ შეძლების და ამიტომ ერთადერთი გზა წინ პროცესის პოლიტიკური პროცესის საყვანის არის ახლებული აზროვნების შეთავაზება საზოგადოებისთვის ანუ კონფრონტაციული მენტალიტეტში არ უნდა დავრჩეთ ჩაკეტილი ჩვენ უნდა შეგვეძლოს გაბედული თამამი ნაბიჯების გადადგმა როგორც საპროტესტო კუთხით ასევე მოლაპარაკების კუთხით ბატონო რაკლე თქვენი მისამართით მუდმივად მის პრეტენზია იმასთან დაკავშირებით რომ ირაკლი ალასანიას უჭის თამამი ნაბიჯების გადადგმაო. რაში გამოიხატება თქვენი თამამი ნაბიჯები? ორგანიზმის ეს პრეტენზიები ჯერ ესეთი ყოველ შემთხვევაში ისმოდა სწორედ, როდესაც წინასაარჩევნო კამპანიას აწარმოებდი. შენ თუ თამამს ისტერიულს ეძახი, ეს მე და თქვენ განსხვავებული ასეთი პოზიციები გვქონია, იმიტომ რომ არა, ვინც ამას ეძახი, ეს არის ჩვენ უნდა გქონდეს ძალიან მტკიცე გააზრებული ნაბიჯები, რასაც საზოგადოება დაინახავს კონკრეტულ ქმედებაში, კონკრეტული ქმედება ადამიანის უფლების დაცვა. თქვენი თამამი ნაბიჯი, ბატონ ირაკლი, თქვენ მოითხოვთ პოლიციის დეპოლიტიზირებას, მაგრამ არ მოითხოვთ ბანუმერაბიშვილის გადადგომას. ეს არის ერთ-ერთი მთავარი, თქვათ, ეჭვი, რომ თქვათ არ მოხდება პოლიციის დეპოლიტიზირება, იმიტომ რომ თქვათ ამ სტრუქტურას სათავეში უდგას ბანუმერაბიშვილი, რომელიც ატარებს არჩევნებს, ამის შესახებ. ჩვენ გვაქვს ძალიან სწორად ჩამოყალიბებული საეკონომიკო ინიციატივა პოლიციის დეპოლიტიზაცია. გვაქვს თუ არა ილუზია, რომ პარლამენტი ამას გაითვალისწინებს ვანომერაბიშვილს? რა თქმა უნდა, არა, მაგრამ იქ არის ელემენტები სამოქალაქო კონტროლის პოლიციაზე, რომელიც რო აქამდე განხორციელებული იყო, დღეს ალბათ სხვა მოვლენები იქნებოდა. ამიტომ ჩვენ გვქონდა საუბარი იგივე სახალხო დამცველთან. ხო, მას ეს იდეები მოეწონა. ეხლა ჩვენ არა, ჩვენ საუბრობთ ასევე სხვა წარმომადგენლებთან ხელისუფლების და საერთაშორისო თანამეგობრობის. მაგალითად ქონდა ამაზე საუბარი პოლიციის დეპოლიტიზაციის საკითხებზე, არაერთხელ იგივე უშრობის საბჭოში. ბოკერიასთან. კონკრეტულად ბოკერიასთან მე, მაგრამ სხვა შეხვედრებიც იყო დაგეგმილი, სადაც საუბრობთ რომ პოლიციის მაქსიმალური განეიტრალება მოხდეს საარჩევნო პროცესებიდან. ეხლა ბოკერიამ რა თქმა მეგეუნები, რაზე ვლაპარაკობთ? რა თქმა უნდა, შედეგს დაამერებს მხოლოდ ერთი ადამიანი. ეს არის სააკაშვილი. მისი პოლიტიკური ნება, მისი ნება ჯერჯერობით არ არის, მაგრამ ჩვენ უნდა გვყავდეს როგორც საერთაშორისო ასპარეზზე, საზოგადოებაშიც, ასევე მის ირგვლივაც, იდეის ირგვლივ დარაზმული ხალხი. იდეა მთავარი დღეს რომ ჩვენ შევთავაზოთ ისეთი რაც გამოვალ მდგომარეობაში ჩააკრებს სახელისუფლებო ბლოკსაც რომ ხარი რო არ დამიჭიროს ფლიანად გაშიშვლა. ჩემ ლოგიკას რომ მიუყვეთ. შენ საუბრობ იმაზე რომ და ბევრი გეთახმება იმაში რომ საკაშვილი სახით გვაქვს იმ ადამიანთან საქმე რომელიც მხოლოდ ძალისმიერ არგუმენტებზე რეაგირებს. ნამუსი მას არ აქვს, ხო? ანუ რაიმე სახის დამუნათებით, რაღაც შეძახილებით, პრესკონფერენციებით, მორალის მოწოდებით საქმე არ გამოვა. უნდა დაანახო ძალა. შენ ირაკლი ალასანიას კონკრეტულად ვეკითხები. რა ძალას და როგორ აპირებთ აი ამ ძალის? სწორედ ამ იდეების ირგვლი, რაზეც საუბრობთ, ჩვენ ვაპირებთ საზოგადოებების დარაზმას, თითოეულ მოქალაქეს. მე აუგს დარაზმას, აი მაგალითად კონკრეტულად პირდაპირ საზოგადოებამ გამოავლინოს მასშტაბური პროტესტი. მათ შორის ქუჩის გზითაც, მათ შორის აქციებით. არა, აქციები არასდროს არ ამოგვიღია ჩვენი არსენალიდან. მათ შორის საზოგადოებრივი აზრის შექმნელები, ვინც ბეჭდა ოპინიონ მეიკერებს, ვინც სატელევიზიო გადაცემაში მონაწილეობს, მათ უნდა აუხსნათ, რომ ეს არის ის ფორმა სწორედ ბრძოლის, რომელიც შედეგს გამოიღებს და მაქსიმალურად
გააგებინებს. აი ჩვენი პრობლემა ამ შემთხვევაში ეს არის, რომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა გავაგებინოთ ყველას მოქალაქეს მათ შორის, რას აკარგვინებს სააკაშვილი, როდესაც ამ უფლებებს არ აქვს. მე მგონი მათ იცი. მაგრამ ბატონ ირაკლი, რეგიონებში ძალიან რთულად არის ამ იდეების, ამ მოსაზრებების, ასე ვთქვათ, გავრცელების პრობლემა, იმიტომ რომ ნაციონალური მაუწყებლები თლიანად არიან დაკავებული პროპაგანდით, რომელიც იგეგმება ადმინისტრაციის და პრეზიდენტის. კი ბატონო, თქვენ აღნიშნეთ და შალომაც ისაუბრა. ამიტომ დიდი შრომაა თქვენ, როგორც თქვით, ჩასადები ამაში. კი ბატონო, აღნიშნეთ და შალომაც ისაუბრა ამის შესახებ, სანამ თქვენ სტუდიაში შემოხვიდოდით, რომ საზოგადოების დიდ ნაწილს არა აქვს ეთანხმება და ფიქრობს, რომ სწორედ სამართლიანი არჩევნების გზით უნდა შეიცვალოს ეს ხელისუფლება, მაგრამ არა აქვს იმედი, რომ სწორედ დღევანდელი მომქმედი ხელისუფლება ჩაატარებს სამართლიან არჩევნებს. თქვენ ბრძანეთ, რომ მე ყოველდღიურად ხვდები მოქალაქეებს და მე ვუხსნი ამ ადამიანებს, თუ რას ნიშნავს არჩევნო გარემოს გაუმჯობესება. თქვენ ხვდები ან ისეთი ადამიანები, ბატონო ირაკლი, რომლებსაც არ აქვთ იმედი და გეუბნებიან, რომ კიდევ ერთხელ მოგვატყუებს ხელისუფლება და არც ერთ შემთხვევაში არ ჩაატარებს. ხვდებიან ესეთი ადამიანები არჩევნებს ობიექტურად და არ დაწყობს ალტერნატივა, რომელსაც თქვა ისინი გვთავაზობენ, თვითონვე ხვდებიან, რომ არასწორია. თვითონვე ხვდებიან, რომ ეხლა დაძაბულობით, დაპირისპირებით, რომელსაც არ ექნება კონკრეტული ამოცანა, არ ექნება კონკრეტულად მიბული სამართლოს გათავისუფლებაზე, ან მედიის გათავისუფლებაზე, ან თუ და საარჩევნო გარემოს სხვა ასპექტების გამორთმევაზე სააკაშვილისთვის, მაშინ ეს იქნება უმიზნო პროტესტი. ამას თვითონვე ხვდებიან. ეს არის ერთადერთი გზა, ბატონო. ეხლა, როდესაც ხელისუფლება არის ამორალური. ამას ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკური ლიდერი არის ამორალური. მე შორს ვარ იმაზრისგან, რომ ნაციონალურ მოძრაობაში და ხელისუფლებაში არ არიან ჯანსაღი აზროვნების ხალხი. არიან. ხელისუფლებაში ძალიან ბევრია საშუალო, საშემსრულებლო დონეზე ადამიანები, ვისაც ზუსტად ისევე აღელვებს ჩვენი განცხადებას საკეთებს. ეს არის სიმართლე და სიმართლე უნდა თქვა, რომ მე ვიცი, მე ვიცნობ ისეთ ადამიანებს, რომელიც საშუალო და საშემსრულებლო დონეზე სახელმწიფო სტრუქტურებში მორალური ადამიანები არიან, რომლებიც თავისიარებენ საკითხებს, არ იზიარებენ. აბა მაშინ რატომ არიან? თავის საქმეს აკეთებენ საგარეო საქმეთა სამინისტროში, თავის საქმეს აკეთებენ ფინანსთა სამინისტროში, სხვადასხვა უწყებებში და მათ იზოლირება. შინაგან საქმეთა სამინისტროში, შინაგან საქმეთა სამინისტროში მორალური ხალხი? როგორ არ არის? შენ როგორ ეჭვგეპარება, რომ ამ მრავალათასიანი სახელმწიფო ბიუროკრატიაში არ არის მორალური და წესიერი ხალხი? საშუალო დონის და საშუალოზე ოდნავ მაღალი დონის მენეჯერები. საშუალო და საშემსრულებლო დონეზე არიან ძალიან ბევრი ადამიანი, ადამიანები, რომლებიც არ ეთანხმებიან ვიან შინაგანად პოლიტიკური ლიდერის გადაწყვეტილებას, მაგრამ მათ აქვს თავისი კონკრეტული საქმე, რომელსაც ასრულებენ. მონაწილეობენ კანონდარღვევებში, ჩადებებში, უკანონო დაკავებებში. შენ ეხა კონკრეტულ ხალხზე მეუბნები. ის, ვინც ამაში მონაწილეობს, ის იქნება დასჯილი. ისინი ვერ არიდებენ საკუთარ თავს მართსაჯულებს. მე მგონი ეს მთელი სისტემა მონაწილეობს ამაში. არ მონაწილეობს მთელი სისტემა. არ არის კონკრეტულად შექმნილი განაყოფები, რომელიც დაკავებულია პოლიტიკური პოლიციის ფუნქციებით. კი, არიან ესეთი და ესეთი განაყოფები არიან. კუდი, ესეთი განაყოფები არიან სოდი, ასევე მათთან შექმნილი გარკვეული სპეცდანიშნულების რაზმები, რომლებიც უკანონოდ მოქმედებენ, პირდაპირ შეიძლება ითქვას, ანუ კანონიერი საფუძველი მათთან კრიმინალური პოლიცია აქვს. კრიმინალური პოლიციაში ძალიან ბევრია კეთილსინდისიერი პოლიციელი. ბატონო, ახლა შენ უტრირებას აკეთებ, მე არ ვიცნობ კოდვას შენ როიცნობ და ასე რომ მას კითხე. არა, კოდვას არც მე არ ვიცნობ. ძალიან მიხარია კიდეს ეს რო ესე. ბატონო ირაკლი, მინდა ასე რომ რომ გავიყვანე ერთად და რომ დავასრულო. ბატონო ირაკლი, ასე მინდა. როდესაც ხელისუფალი გელაპარაკება მხოლოდ ძალის ენით. ეს ნიშნავს იმას, რომ მას არა აქვს რესურსი ადამიანური სიმპათია მოიპოვოს საკუთარი ხალხს. ხო, მაგრამ თქვენ ამ ხელისუფლებას ჩვენ უნდა დაუპირისპიროთ კონსტრუქციული ენით. და ესაუბრებით მოლაპარაკების მაგალითს. სწორედ ამიტომ უნდა დაუპირისპირო მას, უფრო მაღალი მორალური საფეხურიდან უნდა ესაუბრო და საზოგადოება უნდა დაიყენო გვერდზე. და ამ პროცესის დაგეგმვაში ვართ ახლა რვიანიც ჩართული, სხვადასხვა არასამთავრობო და სამოქალაქო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან და ეს იქნება ყველაზე ეფექტური ბრძოლის ფორმა. როცა ლაპარაკობ უახლოეს თვეებში ეს ბრძოლა იქნება გაშლილი. ბრძოლა იქნება რეგიონებშიც, თბილისშიც და დარწმუნებული ვარ, ძალიან ფართო მასშტაბი არის პროტესტის დაფიქსირებითაც, მოლაპარაკების გზის გახსნითაც და მცდელობით, რომ კი არ იზოლირება კი არ გაუკეთოთ ჩვენს პოლიტიკურ ოპონენტებს, არამედ ჩავრთოთ ისინი მოლაპარაკების პროცესში და მივახციოთ შეთანხმებას, ეს მცდელობები გამოიღებს შედეგს. რა თქმა უნდა, არაცეოს ერთი გასროლით, ერთი გასროლით არ არსებობს და ერთ ღამეში ჩვენი ქვეყანა დემოკრატიული ვერ გახდება. ამას ჭირდება ძალიან მიზანმიმართული ბრძოლა ამ სამი მიმართულებით. ოქტომბერში უნდა მიიღონ კანონი ირაკლი. თუ კანონი არ შეიცვალა, ან ცუდი კანონი მიიღეთ, პირდაპირ გეტყვით, რომ ყველა ჩაფრის, რომ თქვენი ეს ძელობები, რაც ახლა ანონსებ, წარუმატებელია. ხო ასეა? მე პირდაპირ გეტყვი, რომ კანონი შეიცვლება და კანონი შეიცვლება ისე, რომ მომავალი არჩევნები იქნება
მართლაც ბევრად უფრო სამართლიანი. ჩვენ რა წინადადებებს გაქვთ, იმას გაითვალისწინებენ? ჩვენ მოგვიწევს ურთიერთ კომპრომისების გზით სიარული, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ და პირდაპირ გეუბნები, შემდეგი არჩევნები ჩატარდება ბევრად უფრო სამართლიან გარემოში. ამისთვის საჭიროა ჩვენი სრული მობილიზება და იმ ბრძოლის გზით გაგრძელება. აი ამაზე მინდა კითხო. მობილიზებაო ახსენე. რვიანი არის არა საწინასაარჩევნო ბლოკი, არა ერთი პოლიტიკური ერთობა, არამედ კონკრეტულად თემატური გაერთიანება, კონკრეტული თემის გარშემო. მაგრამ ახლა იძახი რომ ვაფართოებთო საქმიანობას. ამ კამპანიას და პრაქტიკულად შენ კამპანიას აკეთებ ხო ახლა? სჭირდება მართველი ორგანო, რაღაც მენეჯერი, ვიღაც მენეჯერი, მენეჯმენტის ფუნქციების შემსრულებელი ხალხი. ესე იგი რაღაც სუბორდინაცია უნდა მოხდეს, უფრო სწორად რაღაცა უფლებამოსილებების გადანაწილება. ხდება ეს ამ ჭრელ ხალხში, ამ რუიანში, სრულად განსხვავებული პოლიტიკური გემოვნების პარტიებში? აკეთებთ ამას? ძალიან სწორად დასმული შეკითხვაა, შალვა, და ალბათ შენს იმითო დასვირო ლოგიკურად. ეგრე უნდა იყოს, სერიოზული უნდა იყოს თქვენი მცდელობა. ჩვენ ამ თვეების განმავლობაში მართლა ძალიან განსხვავებული პოლიტიკური, ასე ვთქვათ, იდეოლოგიის ელექტორატის ადამიანებმა მოძებნეთ საერთო. საერთო, როდესაც გვაქვს საერთო მიზანი, ეს იყოს საარჩევნო გარემოს შეცვლა. და ჩვენ სწორედ ვცადეთ და გამოგვივიდა, რაც მთავარია, რომ ჩვენი მოქმედებები იყო ერთიანი ჩანაფიქრით განხორციელებული. თუმცა საქმეს ვერ უშვებთ. არა, ეგეუნები, ჩვენი მოქმედებები რომ ერთიანი ჩანაფიქრით განხორციელებული. ანუ არ დაიშალა. ხო, დამეთანხმები. შემდეგ, ეხლა როდესაც ვაფართოებთ ჩვენი მოქმედების არეალს და კიდევ ერთხელ ვიტყვი, აქ არის უკვე საუბარი არასამთავრობო საზოგადოებრივი წარმომადგენლების შარტვაზე. ამ პროცესში ამას ჭირდება ძალიან კარგი დაგეგმვა. კი ბატონო. ამას ჭირდება ძალიან სერიოზული გააზრება მთელი ამ გზის, მომავალი თვეების, დღეების და აქედან გამომდინარე ბუნებრივია ეს დღეები აუცილებლად საჭირო იქნება იმისთვის, რომ ესეთი სოლიდური გეგმა შემუშავდეს. კი ბატონო. აქ არაფერი განსაკუთრებული მენეჯმენტი ამას არ ჭირდება, ამას ჭირდება განსაკუთრებული უნარების მქონე ადამიანების ერთობა და რაც მთავარია, სწორი ამოცანების დასახვა ყველა ამ სამი ხელმძღვანელობას. თავისი ნიუანსები აქვს, შენ გიხემძღვანელია და ეს ტექნიკური მხარეა, შესაბამისად აუცილებლად მოხდება კომპეტენციები უნდა იყოს განაწილებული. ეს თავისთავად ესეა. ვინ მიიღებს გადაწყვეტილებას მაშინ მენეჯმენტის განხორციელებისას? შენ მიიღებ? შენ ახალ ლიდერი. უნებრივია მე ვიქნები ერთ-ერთი, ვინც მივიღებ ამ გადაწყვეტილებას, მაგრამ რვავე მე ერთი. არა, არა მარტო რვავე, აქ იქნება ჩართული კონკრეტული წარმომადგენლები არასამთავრობო საზოგადოებრივი ორგანიზაციების. ანუ კონსენსუსი. არა, არაფერს არ ართულებს, მე გეტყვი. პირველ რიგში, ერთი ადამიანის ქვეყანა, ერთი პარტიის პარლამენტი, ანუ ესეთი ერთ კაცზე მორგებული სტრუქტურები და ინსტიტუტები, რა თქმა უნდა, ჩვენს ქვეყანაში აღარ მოგაგრძელდება ეს. ეს არის წარმოუდგენელი. იმიტომ რომ ერთი ადამიანი ყოველთვის ჩაიდენს ისეთ შეცდომას, რომელიც შემდეგ შეიძლება მოგვიყენოს თელ პროცესს. მაგრამ არც 20 კაცის მიერ ნახელმძღვანელობის არ მჯერავს. მენეჯმენტზე როცა ლაპარაკობ, ოპტიმალური მენეჯმენტი თავისუფლად შეიძლება ყველა პროცესს. მაგრამ თავარი ამოცანა ერთი იყვი და შემდეგ თუ შეგვიყვება დაპასუხებ. თავარი ამოცანა არის ის ჩვენთვის, რომ როდესაც დამთავრდა ერთი ეტაპი ქართულ პოლიტიკაში და ეს 26 მაისი იყო, ჩემი აზრით, მართლა წალგამყოფი ძალიან ბევრი ჩვენთაგანისთვის, რომ ბრძოლის მეთოდები ზოგადად საზოგადოება სამართლიანობისთვის აქ შესასვლელი. ამიტომ ჩვენ უნდა შევთავაზოთ ბრძოლის ისეთი მეთოდი, რომელიც არ იქნება დაპირისპირებებზე გათვლილი, მაგრამ იქნება მტკიცე, იქნება გონივრული და რაც მთავარია, ძალით კი არ მოუგებთ ზააგაშვილ, არამედ გონებით და ჭკუით. ამას ჭირდება ხალხის მასიური პროტესტი, რა თქმა უნდა დაჭირდება. და ამასაც რა თქმა უნდა ორგანიზებას გაუკეთებ. მაგრამ მთავარი არის ერთი რამ გავიაზროთ. 20 წელი როგორც ვაკეთებთ პოლიტიკას, ისე პოლიტიკას აღარ უნდა ვაკეთებთ. 80000 კაცი გამოვა ეს მიტინგზე? 80-ის გამოვა და 100-ის. აი 100000 კაცი დავინახავ ეს მიტინგზე. დამაშილება სწორი მიზნით ამ ხალხის საყო. ხო, აი კი ბატონო, 100000 კაცი იყო 9 აპრილს გამოსული. ხო და გამოვა თქვენს მიერ ორგანიზებულ მიტინგზე, რუიანის მიერ ორგანიზებულ მიტინგზე. 100000 კაცი გამოვა. 100000-ის გამოვა და მეტიც და როდის გამოვა, მაგრამ ამას შეიძლება მომზადება, მაგრამ თვით მიზანი კი არ არის ამ აქციის ჩატარება. ეს არის დამხმარე ფაქტორი. ხო, ეს მასშტაბურობა დაინახოს აქ. ამას შეიძლება თითოეულ მოქალაქეს, თითოეულ სოფელში და რაიონში სწორად აუხსნა, ფიზიკურად ჩახვიდე და აუხსნა. რისთვის უნდა გამოვიდეს ეს ადამიანი? რატო უნდა დაიცვას საკუთარი პოლიტიკური უფლებები? და ამას დაჭირდება საზოგადოებრივი აზრის შემქმნელების ასევე ძალიან ძლიერი მუშაობა. იმიტომ რომ მედია არ არის თავისუფალი. გუშინ ხელისუფლების ერთ-ერთმა წარმომადგენელმა თქვენი გუნდის წევრს უთხრა, ნუ გზარწეკლაურმა უთხრა, რომ თქვენო ძალიან ბევრი გაქვთ თქვენს პარტიას სამუშაო, რომ 1%-დან აიწიოთ უფრო ზემოთო და უფრო მეტი საზოგადოების ხარდაჭერა მოიპოვოთ. ირონიით ნათქვა. ხო, რასაკურველია, მაგრამ მე მინდა კითხოთ ბატონო ირაკლი, ჩვენი საუბრის ბოლოს, ირაკლი ალასანიას დღეს ყავს ასობით მხარდამჭერი? მე ერთ რამეს გეტყვი, ერთი წლის წინ არჩევნების დროს მათი ჩატარებული კვლევები იძლეოდა პასუხს, რომ 6% მქონდა მხარდაჭერა.
ამ პირობებში 20% ავიღეთ თბილისში. ზუსტად იმ წამგებიან უსამართლო პირობებში. ასე რომ ჩვენ სერიოზული ბაზა გვაქვს ჩვენი ამორჩევლების კუთხით. მაგრამ თბილისის არჩევნებში მერის კანდიდატურა მარტო ეყო. მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ჩვენ თვითკრიტიკულები არ უნდა ვიყოთ. პირიქით, ჩვენ ერთი წელია, რაც დამოუკიდებელ პარტიად ფუნქციონირებთ, მანამდე ალიანსის წევრი ვერ ვიყავით. და გვჭირდება ძალიან ბევრი მართლა გავაკეთოთ განსაკუთრებით რეგიონებში, რომ სტრუქტურიზება გავაკეთოთ ჩვენს მხარდამჭერებს და ამ კუთხით მართლა ძალიან ბევრი დიდი გეგმები გვაქვს და ბევრი სამუშაო გაწევდა თითოეულ ჩვენთანგანს. ხო, იმიტომ რომ რეიტინგები, რა თქმა უნდა, არჩევნების წინ იზომება. რეიტინგები და ასე თქვა ჩატარებული კამპანიების, არჩევნების და კამპანიის. სოზა სუგარმა განაცხადა, რომ წინა საარჩევნოდ ვერა და ვერ ვათქმევინი აუგი ირაკლი ალასანიას ხელისუფლების წარმომადგენლებზე. ეს ხომ არ არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, ბატონ ირაკლი, რომ თქვენ არ აგაქვთ ისეთი მაღალი რეიტინგი? იმიტომ რომ არ აკრიტიკებთ ხელისუფლების წარმომადგენლებს, თქვენ ხართ ოპოზიციაში და შესაბამისად მოლოდინია საზოგადოებაში. ეს გადაცემაშიც არაერთხელ ყოფილვარ რადიო გადაცემებში, სადაც თემატურად კონკრეტული საკითხის ირგვლივ მე გამიკრიტიკებია მათი პოლიტიკა, შემიმითავაზებია ჩვენ რას ვფიქრობთ. ეს იქნებოდა სასამართლოსთან დაკავშირებით, სოფლის მეურნეობასთან, ჯანდაცვასთან დაკავშირებით. კრიტიკა არ არის გინება. გინებით, რა თქმა უნდა, შენ პოლიტიკურ დივიდენდებს ვერ მიიღე. ეს არის ჩემი აზრი და მე ესეთი ვარ, როგორიც ვარ. მე თავარია საქმიანი კრიტიკა იყოს და რა თქმა უნდა, კონდეს შესაძლებლობა პოლიტიკურ კონკურენტუნარიან გარემოში გავიმართოთ. ძალიან დიდი მადლობა. ნინო ბურჯანაძე 19 მაისს ასე ამბობდა, რომ საქმე ლაპარაკის ნაცვლად ჩვენ ცოტას ვილაპარაკებთ და ვიმოქმედებთ, რაც შეიძლება. როგორი ჩვენი გზები რომ კარდინალურად განსხვავებული ესეც. ნახოთ, როგორ იმოქმედებს ირაკლი ალასანია, მან დღეს თქვა რომ ასე და 100,000-იანი მიტინგი თქვა რომ ასევე გამართავს სწორედ საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების მოთხოვნით. 100,000-იანი მიტინგი. ფართომასშტაბიან აქციებს, თუმცა არ უთქვამს როდის. და ამავდროულად ოქტომბრამდე ჩემო გაბედული ნაბიჯები უნდა გადაგდო. ოქტომბრამდე უნდა იყოს. ეს უნდა იყოს კამპანია, რომელშიც იქნება ჩართული მთელი საზოგადოება. სამართლიანი არჩევნების მოთხოვნა. თუმცა ბატონ ირაკლი, მაინც უნდა კითხოთ ბოლოში, მაინც დღეს კიდევ გადანაშაულებენ და გდებენ ბრალს, რომ ხელისუფლებასთან ფარულად თანამშრომლობთ. ძალიან სწრაფად დააკარგინა უბიწობა მიხელ სააკაშვილმა ირაკლი ალასანიასო. ესეთი განცხადება გასაგებია. ეს განცხადა. ირაკლი ოქროშულმა. ხო, თავისთავად მე მგონი პასუხი გაცემულია უკვე. როგორი არა მითხარით? ეს ადამიანმა რომელმაც ეს განაცხადა თავისი ქმედებით, თავისი ისტორიით და დაასტურა ის, რომ ჩემი პასუხის ღირსი არ არის. ძალიან დიდი მადლობა. გემჩნდებით ხვალამდე ბედნიერად.